მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი უშუალო ვიდეო, სადაც ვისაუბრებთ ჩვენი არხის ისტორიაზე, როგორ გაჩნდა იდეა საერთოდ არხის შექმნის და ვიდეოების გადაღების და უფრო მინდა რომ უშუალოდ გაგაცნოთ ჩემი თავი. რა ვიცი, დავიწყებ იმითი, რომ მე ვარ გურამ ცინცაძე, იგივე ცინცა. პირველად იდეა გაჩნდა ალბათ 2014-15 წლებში. თუმცა როგორც კი ეს იდეა გაჩნდა და გავბედე იმის მიუხედავად, რომ მე არც თქვათ თეატრალური დამთავრებია, არც რამე ჟურნალისტიკის ფაკულტეტი რომელიმე უნივერსიტეტში და ასე შემდეგ და არანაირი გამოცდილება არ მქონდა გადაცემების წაყვანის და არც კამერასთან არ ვდგარ ვარ მანამდე და საერთოდ ტელეფონით გადაღებულ ვიდეოებშიც კი საშინლად არ მომწონდა ჩემი ხმა. Ну, 2014-ში თუ 15-ში, აღარ მახსოვს ზუსტად, როცა გაჩნდა იდეა, ну, დიდი ხნით დაიკარგა, იმიტომ რომ არანაირი საშუალება არ იყო, არანაირი რესურსი არ იყო, ვიცოდი, რომ, თქვათ, ამ ყველაფერს სპონსორები ჭირდებოდა და გახსოვთ ალბათ ან, რავი, გაიხსენეთ, 2014-ში ან 15-ში ქართულ YouTube-ში რა ხდებოდა, არც არაფერი, შეიძლება რაღაც არხები იყო, მე, უბრალოდ მე gaming არხები და რაღაცები და თამაშები მიყვარდა ბავშვობიდან კომპიუტერში, მაგრამ ეს სტრატეგიები და ეგეთები არა, უფრო ფეხბურთი, რბოლები, Need for Speed-ი და ასე შემდეგ, ამიტომ დიდად გეიმერი არ ვიყავი რა. აქედან გამომდინარე, ეგ არხებიც არ ვიცოდი. თუმცა რაც შეეხება ავტოსფეროს, მანდ არაფერი არ იყო, არც ერთი სამწუხარო, და აი სამწუხარო და არც ერთი არხი არ იყო, რომელიც ქართულად დებდა რაღაცა ვიდეოებს, მით უმეტეს ავტო თემაზე. Да аман გააჩინა ჩემში, ანუ ეს პირველი აზრი და იდეა, რომ მოდი რაღაცნაირად დავიწყოთ, ვცადოთ და ქართველებსაც ჩვენს კონდეს ქართულ YouTube სივრცეში რაღაც ავტო გადაცემა და ავტო ვიდეოები, რა თუ გადაცემა მაინც არ იქნება ასე პროფესიონალური და ასე შემდეგ. მე უკვე 2016-ის აპრილი, რაღაც მარტი-აპრილის პერიოდში რეალურად გავიცანი ბიჭები, მეგობრები, შემდგომში ჩემი მეგობრები ყველ ვისთან ერთადაც შეიძლებოდა რომ რაღაცები გავუკეთებინა, იმიტომ რომ მათ ქონდათ კამერა, მიკროფონი, განათება, შტატივი და მთელი ეს აღჭურვილობა, რაც ჭირდება, რომ ნორმალური ვიდეო გადაიღო. მაშინ რა თქმა უნდა, ტელეფონებიც არისო, ახლა განვითარებული დღეს როგორც არის და მარტო ტელეფონით რო არის შესაძლებელი ვიდეოების გადაღება, ეგეც არისო. ანუ უეჭველი ნორმალური კამერა უნდა გქონოდა, რომ რაღაცა გადაგეღო რა. და რო დაგვექირავებინა, თქვათ, აი გაჩნდა იდეა და აი ავტო გადაცემას ვაკეთებთ და ვიქირავთ, თქვათ, ოპერატორი თავისი აღჭურვილობით, ხო? Ну, ამას დაჭირდა დღესაც დიდი თანხები ჭირდება და მაშინაც ხო საერთოდ და აქედან გამომდინარე, ვიცოდით, რომ YouTube-ზე სპონსორი არ მოვიდოდა, იმიტომ რომ ყველა ქართულ კომპანიას ერჩივნა, რომ რადიოში წაიღო სამასლარად რეკლამა და იქ, არ ვიცი, რადიოს ვინ უსმენს, ისეთი, ვინც, თქვათ, მათ პროდუქციას შეიძენდა, რა ძვირფას პროდუქციას, მაგრამ დღეს კი შეიცვალა ეგ ვითარება და მიდგომა და სპონსორები წამოვიდნენ YouTube-ზე საბედნიერო და მიხარია ეგ. და ეგ არის ჩემი კოლეგების დამსახურება, ვინც დღეს ძალიან აქტიურად თავ აუწევლად, ასე ვთქვათ, მუშაობენ თითოეულ ვიდეოზე რა და აქ სადაც ვახსენეთ უკვე ვიდეოზე მუშაობა, მეც უკვე გეტყვით, როგორცა შევძელით ჩვენ მეგობრებთან ერთად და ეს იყო ძირითადად საძმაკაცო პირველ ვიდეოზე ფიქრი, ნუ მოიძებნა გადასაღები ავტომობილი, მაშინ ერთ-ერთი ავტომაღაზია იყო, აი მეორადი ავტომობილების რეალიზაციით ვინც იყო დაკავებული, იქ შეუთანხმდით და მე არ მინდოდა რომ ჩემი ძმაკაცების და სამეგობრო საახლობლოს ავტომობილებით დამეწყო, იმიტომ რომ უფრო სტაბილური პარტნიორი მინდოდა რომ ყოლოდა, რომ ბევრი არ მეფიქრა რა. მივედი მოკლედ ერთ-ერთ ავტომაღაზიასთან, შევთანხმდით, ძალიან გახარებული ვიყავი რომ დამთანხმდნენ, იმიტომ რომ კიდე კაი ისეთი ახალგაზრდა ბიჭი შეხვდა მეორე მხრიდან, ვინც YouTube-იც იცოდა და ასე ვთქვათ ესეთი ტიპის ვიდეოებით და გამიმარტივდა რა, გამიმართლა მაგ შემთხვევაში. დაიგეგმა პირველი ვიდეო, იმღამე საერთოდ არ მიძინია, მეორე დღეს მივედით გადაღებაზე, რა წარმოდგენაც ჰქონდა რომ აი ეხა ესე წავა გადაღება, დავჯდები ეხა კარგ ავტომობილზე, მაშინ BMW იყო 4.8 ES-ი X5 და ნუ ძალიან მომწონდა და ეხა ამაზე ვილაპარაკებ, ცოტას დავასხავ, ну реалურ ფარგლებში რაც პრობლემები აქ გავაცნოთ მაყურებელს და ну კარგზეც ვისაუბროთ რა და აქ თავარი იდეა ჩემთვის იყო რომ ანუ წარმოდგენაში არ მქონდა რომ ეხლა ჩვენ YouTube არხს ვქნით დავდებთ ამ ვიდეოს მე ერთ კვირაში კიდე ერთ და ასე შემდეგ ეგ პრინციპი ვიცოდი რომ ესე უნდა განვითარებულიყო მაგრამ იმდენად ბუნდოვანი იყო საერთოდ
ყველაფერი სპონსორი მოვიდო და არ მოვიდო და ჩემს მაკაცებს ეცლებოდა და ყველას ხო თავის საქმე აქვს და როცა ადამიანს საცამაც მაკაცი იყოს რაღაცას თხო ანუ ის თავის საქმეს უნდა მოაცდინო ხო აქედან გამომდინარე როცა დრო ექნება კი თავზე შემოგევლება და გამოყვება მაგრამ შეიქნება აუცილებლად ისეთი მომენტი როცა არ ექნება დრო ამიტომ წესით უნდა დაიგეგმოს ესე რომ ყავდეს პროფესიონალი ან არაპროფესიონალი, მაგრამ რომელიც შენზე მუშაობს ოპერატორი, რომელსაც თანხა უნდა გადაუხადო და ეს თანხა უნდა მოვიდეს სპონსორიდან. ხო, მაშინ ეგ პერსპექტივა არ ჩანდა და უბრალოდ რო თან გაგვეტესტა ეს პირველი ვიდეო რა შედეგს მოიტანდა, გადავიღეთ იმ ბუნდოვანებაში, რომ რა იქნება მომავალში, არავინ არის. Ну, вот, нормалура цავი და გადაღებები, ნორმალურა შევაფასებდი, არ იყო. ანუ ის არ იყო, რაც მინდოდა, იმიტომ რომ რადგან არ ვიყავი პროფესიონალი, ვერ ვიტყვი, რომ ვერ დავგეგმებდქო, უბრალოდ გამოცდილება რაღაცას რო აკეთებ, რაღაც გამოცდილება უნდა გქონდეს, სადა როცა არ გაქარანარი გამოცდილება, ну, საერთოდ სხვა გაქვთ ტვინში წარმოდგენები და სხვა რაღაცა ხდება რეალობაში. და მე დროთა განმავლობაში ვიხოცებოდით და ანუ გამოცდილებასაც ვიძენდით რა, ამ ვიდეოების გადაღების ხრივ. ძნელი აღმოჩნდა ვიდეოების პირველი ვიდეოს გადაღება, მონტაჟი, მეც ნერვიულობდი პირველი გადაღების დროს და საუბარიც არ მქონდა ისეთი თავისუფალი ვთქვათ როგორც ეხლა ან მერე და აქედან გამომდინარე მე მონტაჟი საერთოდ ერთ მომენტში ანუ იმდენი ჭრა იყო გასაკეთებელი ჩემთან რომ საერთოდ ანუ ღამის პირველ საათზე უკვე 5 საათი თუ 6 საათი გადამულად მე რომ ჭრიდა მარტო გაგიჟდა ანუ ადგა წავედიო აღარ შემიძლია და ეს არ ვთქოს რა უბრალოდ ადგა რობოტივით დაზომბებული თვალებით გაიხედა კარისკენ და წავიდა რა და მანდ მივხვდი ანუ რა სიძნელებთან არის კავშირი ანუ მანდ მივხვდი რა ძნელია ვიდეოს გადაღება და მე მეტყვეს მონტაჟი და ზოგადად ერთი ვიდეოს შექმნა რა ანუ ამით იმის თქვა მინდა რომ თუ ვინმეს დღეს კიდე გონია რომ თქვა წამყვანი არა მარტო მე ჩემი კოლეგებიც დადიან და დიციამონებას იღებენ რომ ეხა ჩააჭირეს და გაძრუნენ და გამოძრუნენ არა მეგობრებო მინდა ჩემ მაგალითზე მინდა გითხრათ რომ ან დიციამონებას გარდა პასუხისგებლობისა და გარდა ნერვიულობისა რომ გინდა რომ შენი ვიდეო გამოვიდეს კარგი დიციამონებას ვერ იღებ რა იმიტომ რომ ეს ნერვიულობა გერთვება რომ გინდა რომ კარგი გამოვიდეს ვიდეო და რაც არ უნდა დაგეგმო წინასწარ და თბილისში რომ მოძრაობ არასდროს არ წავა ისე როგორც შენ დაგეგმე გამორიცხულია რა მაშინ რაღაც სპეციალურ ლოკაციაზე უნდა წახვიდე და იმ ლოკაციაზეც საქართველოს და ისე არ წავა არაფერი ამიტომ ცვლილებებისთვის ყოველთვის მზად უნდა იყო. მოკლედ ესე იყო პირველი ვიდეოს პერიპეტიები. მე რა თქმა უნდა, რადგან ბუნდოვანება იყო. მეორე ვიდეო არ მახსოვს ახლა რა შევალდით და იდო, თუმცა მე მგონი სადღაც 20 დღეში თუ 2 კვირაში აღარ მახსოვს შეიძლება ეს თვეშიც დაიდო და ეს იყო ჩემი აზრით და ჩემი რესურსით იმ დროში ის ტემპი ვითომ რაც უნდა დაგვეჭირა რა. მაგრამ სამწუხაროდ ეგრეს არ გამოვიდა. მე რაღაცნაირად თვეების განმავლობაში ვიღებდით ნორმალურად მიდიოდა. ვიდეოების თემა თქვენგანაც ძალიან დიდ მხარდაჭერას გრძნობდი ეხლაც და ყოველთვის და ამის გამო აი მართლა დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მაგაზე კიდე მერე ვიტყვი რამ მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა თქვენი კომენტარები თქვენი ლაიქები და ასე შემდეგ ზოგადად თქვენი აი ის სიყვარული რასაც მე გრძნობდი ამ კომენტარებში და გამოხმაურებებში და ე ქუჩაშიც რო უკვე ჩემი ცნობა რო დაიწყეს მან მივხვდი რომ ესე იგი რაღაცას ნორმალურად მაინც ვაკეთებდით მეც და ჩემი ჯგუფიც მერე უკვე იყო კარგი ვიდეოები, რომელსაც ნუ დღეს უკვე ბევრი ნახვები აქვს, იგივე 5.5 211 კომპრესორის ვიდეო, მერე 60-ის, ძველი 34-ის და ასევე ახლა ფონზე რაც გვაქვს, ალბათ ტკბებით old school-ის მოყვარულები, ახლა ჩემი ფონით და უფრო ალბათ 34-ს უყურებთ ვიდრე მე. უყურეთ მეგობრებო, არ მინდა მე რომ იყურათ, ჯობია 34-ით დატკბეთ. ხო და მე მოკლედ გადავდივართ იმ ეტაპზე რომ ჩემი იდეა დასაწყისშიც და მეც ყოველთვის იყო რომ უბრალოდ კარგი ავტო ვიდეოები გქონოდა ჩვენ საქართველოში. მე გაჩნდა შესაძლებლობა რომ ინტერნეტ ტელევიზია გაიხსნა, პოზიტივი იქ გადავედი და იქ უბრალოდ იმიტომ გადავედი რომ YouTube-ი კი არ დავიკიდე და უბრალოდ აქ წვალება არ მინდოდა. უბრალოდ რადგან ჩემი მოტივი იყო რომ უკვე სტაბილური სახე მიმეცა ამ ყველაფრისთვის იქ იყო ამის საშუალება რომ ყოველ კვირა ვიდეოები დადებულიყო და მართლაც ყოველ კვირა იდებოდა წელიწადი და ორი თვე ვიყავი სადღაც იქ და ნუ სადღაც პირველი 6 თვე ჩემი აზრით კარგი ნორმალური ვიდეოები იდებოდა მე ანუ არავის არ ვაბრალებ არაფერს უბრალოდ რაღაც ხრივ ცოტა ხარისხმა დაიწია მეც აღარ მომწონდა ის ვიდეოები და ნუ ეს ნორმალური ლამაზი ისტორიაც დასრულდა რითიც მე ყვაყოფილი ვიყავი რა მე ისე ვცადეთ რომ განგვიახლებინა
თბილისი დრაივზე ვიდეოების დადება, რაღაც სიხშირით ისევ განვაახლეთ, 124-ის ვიდეო და იქ იყო კიდე სხვადასხვა ვიდეოები, ოღონ უკვე აქ უკვე ტელეფონების ხანა შემოდის და შეიძლება რომ ტელეფონებით გადავიღოთ და ეს ტელეფონებით ვიღებდით მიკროფონით, უბრალოდ სტაბილიზატორით და ტელეფონით რა. მაგრამ მაშინაც უკვე საჭირო იყო სპონსორები, იმედი მქონდა რომ ვინმე მოვიდოდა და მაგრამ მაშინაც არაფერი არ მოხდა სპონსორების მხრიდან და ვერ განვითარდით. მერე იყო ნუ ავარია, რამაც ძალიან უკან დაგხია და მაგაზე მერე კიდე ცალკე ვისაუბროთ, არ არის ეგ პრობლემა. მერე უბრალოდ მეც აღარ შემეძლო რომ გამეგზელებინა ვიდეოები, იმიტომ რომ იქ იმ თემებს უნდა გავყოლოდით და არავინ უკმაყოფილო არ დარჩენილა იმ ცუდი ამბით, ყველას ასე ვთქვათ ის ყველამ ის ასე ვთქვათ ის მიიღო, რაც საჭირო იყო, ჩემი მხრიდან რომ გაკეთებულიყო. უბრალოდ დროში გაიწელა ეგ ამბავი რა. ძალიან არა, მაგრამ ამასაც ჩემი მხრიდან დრო ჭირდებოდა. მე მაგის გამო ვიდეოები ვეღარ დაიდო, უბრალოდ ძალიან გადარბენებზე და ამ ამბების კეთებაში ვიყავი და მე ამ ბოლო დროს ისევ განვაახლეთ, თუმცა უკვე იმის იმედად რომ მომოდი ცადოთ და იქნებ სპონსორი გამოჩნდეს და მე უკვე კარგი ხარისხით შევთავაზოთ ვიდეოები მაყურებელს, მაგრამ მერეც სამწუხაროდ სპონსორი არ გამოჩნდა და მოგვიწია პაუზის გაკეთება, ნუ მერე კორონაც იყო, მაგ მომენტში მეც პირადად სახლში ვიჯექი და გარეთ ვერ გამოვდიოდი და ნუ მოკლედ მოვედით იმ პერიოდამდე, სადაც ახლა დღეს ვართ და დღეს ვცდილობთ რომ მაქსიმალურად იდეალური კარგი ხარისხი შევთავაზოთ. გვინდა ასე ვთქვათ რომ რა თქმა უნდა თქვენი დახმარებით რომ გამოწერების რაოდენობა გავზარდოთ, არა იმიტომ რომ მარტო სპონსორებს შევთავაზოთ რა თქმა უნდა პირველ რიგში, მაგიტო, მაგრამ არხი რომ განვითარდეს, ჩვენც ვთქვათ ასე ვთქვათ მოტივაციაც მოგვეცეს და რაღაც ჯაჭვი გავაკეთოთ რა, ნაბიჯ-ნაბიჯ რომ მივიდეთ რაღაც წერტილამდე და ჩვენი მიზანი საბოლოო ჯამში ხა მცირე პერიოდში და მე თქვენი იმედი მაქვს და ვიცი რომ დამეხმარებით ამაში, არანაირი 30000-ზე ავიდეთ, მოდი მეგობრებო და აჭირეთ subscribe-ს და 50000-ზე სიურპრიზი და რაღაც. მოდი შევწყოთ ახლა ყველა ამ 100000-ზე ავიყვანოთ ჩვენი გამომწერების რაოდენობა, იმიტომ რომ მე მგონი ჩვენი არხის ისტორიას ეკუთვნის ეგ მალევე და აი მაგრამ მინდა ის silver button-ი რო არის, ხო იცით, ჩამოვიდეთ დავიკიდოთ სადმე. მაგისთვის ვაკეთებთ მოკლედ ჩვენ ხარისხში არ მოვაკლებთ არაფერს, შევეცდებით რომ მინიმუმ კვირაში ერთხელ დავდოთ ვიდეოები, უკვე არის ვარიანტები რომ რა თქმა უნდა სპონსორებიც გაჩნდნენ და კი ჩემთვის შეიძლება სამწუხაროდაც და ან შეიძლება საბედნიეროდაც ცუდია ხოლმე ხო როცა სპონსორი შემოდის, ლოგოები გეჩხირება, მაგრამ ალბათ ყველას ძალიან კარგად გესმით რომ მაგის გარეშე დღეს უკვე მითუმეტეს სტაბილური ვიდეოები აღარ გამოვა, აქედან გამომდინარე არის რაღაც მოლაპარაკებები, შეიძლება გავჩითოთ სპონსორი, სტაბილურობა შევიძინოთ, მაგრამ სანამ სპონსორი არ იქნება მაქსიმუმურად ვთვლით რომ შემოგთავაზოთ ვიდეოები, ასად არ გავქრეთ, კაი კომენტარი იყო რომ რაც გინახავს ვეღარ ნახავ, ერთი წელი ხა აღარ დადებს ვიდეოებს, მაგრამ ყველაზე მეტად მე ხდები ცუდად და ჩემთვის არის პრობლემა რომ ხო ერთი წელი ვეღარ დავდებ, ორი წელი და ასე შემდეგ, ხან კორონა იქნება, ხან უსპონსორება და ხან ძმაკაც არ ეცლება რა. აქედან გამომდინარე ეხა რაღაცნაირად თუ დავაგდით, ვცდილობთ რომ შემოგთავაზოთ ყოველ კვირა ვიდეოები, ან თუნდაც 10 დღეში ერთხელ. გამოიწერეთ ჩვენი არხი აუცილებლად, იმიტომ რომ ეგა მთავარი, დალაიქეთ ეს ვიდეო. ამ ვიდეოს ანუ კომენტარებში შეგიძლია თქვენ დაწეროთ კითხვები, რაც პირადად ჩემთან გაქვთ, ზოგადად ავტო თემატიკაზე თუ ჩემი აზრი გაინტერესებს და ეს ვიდეო არ იქნება ერთჯერადი და ერთი. კითხვების რაღაც რაოდენობა თუ მოგროვდება, ეს ვიდეო მოდი რამდენ ლაიქს ვთხოვოთ რომ ავიყვანოთ და მე პირობა მივცეთ რომ მეორე ესეთ ბლოგს დავდებთ. ალბათ თითით მანიშნე 1 2 3 4 თუ 5. რამდენ ლაიქს გაიმეტე 10 ბევრია ახლა, აჩო ოპერატორი ძახის რომ 10000 ლაიქზე აიყვანონ, 10000 ლაიქზე არ ვიცი, აბა ავიყვანოთ მოდი, მაგრამ მოდი ჩემი პირობა იყოს 5000 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო, გავრისკოთ თუ ჩავიჯოთ მე და სასაცილოები გავაჩნდებით. ხო, მოკლედ, რავი, მოდი, კაი, 1000 ლაიქზე იყოს და 5000 და 10000 თუ დადებთ, ხო, კანფეტი იქნება რა. მოკლედ, ავიყვანოთ ბევრ ლაიქზე ეს ვიდეო, დაწერეთ თქვენი კითხვები და აუცილებლად კიდევ ესეთი ფორმატი თუ მოგეწონებათ, ჩავწერთ, არ არის პრობლემა, ამ კითხვებს იმ კითხვებს რასაც ახლა დაწერთ გავცემთ პასუხს და ეს თუ მალე იქნება, ანუ თქვენი კითხვები და ლაიქები, ძალიან მალე შემოგთავაზებთ ესეთ ვიდეოს იმ თემატიკაზე, რა კითხვებსაც თქვენ დასვათ რა. მოკლედ საბოლოო ჯამში რომ შევაჯამო, იმის თქმა მინდოდა რომ ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ იმ საქმით რასაც ვაკეთებთ მეც ჩემი ოპერატორის და ჩვენი
ჯგუფით. ამ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად კარგი ხარისხი შემოგთავაზოთ. ეხლა ძალიან კაი ვიდეო მოდის, დაელოდეთ, არ დაგასპოილერებთ, არც ახელს არ გეტყვით, უბრალოდ საინტერესო რაღაცეები მოხდება ის, რაც ბევრს აინტერესებს. და ერთი იცოდეთ რომ ანუ თუ დაგვაგვიანდა მაგალითად ახლა როგორც იქ 7-ის მერე სადღაც 12-14 დღე გავიდა რაც არ ქონდა ვიდეო დადებული, არიფიქროთ რომ წავედით ისევ და რაღაც არა. უბრალოდ ხანდახან ამ ეტაპზე სანამ სტაბილურები არ ვართ და სპონსორი არ ყავს, შეიძლება მოხდეს ხოლმე ეგეთი პატარა ჩავარდნები, მაგრამ ჩათვალეთ რომ აქტიურად მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დაგიდოთ კარგი ვიდეოები მალ-მალე და ხშირად, როგორც სტაბილურობა მოითხოვს ახლა. კიდე აი სუ მეზიზღებოდა ბავშვობაში კარგი სატელევიზიო გადაცემის ბოლოს წამყვანი, კარგი სატელევიზიო გადაცემის ბოლოს წამყვანი რომ იძახდა, გავიდეთ ბოლოში დავასრულოთ ნელ-ნელა და ამ სიტყვის მერე ეგრევე რომ კარგად იყავით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე რომ იძახდა ხოლმე. ჩვენ ნელ-ნელა უნდა გავიდეთ ბოლოში, მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა თქვენი მხარდაჭერისთვის, აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ჩვენ პირველი ვიდეოს დადება დავიწყეთ იქიდან მოყოლებული დღემდე. დიდ სიყვარულს, დიდ მხარდაჭერას გვგზნობ, ვაფასებ მაგას და აი ეგ არის დიდი мотиваცია ჩემთვის, რომ მოხოდოთ შევქმნათ კარგი YouTube არხის, რაც მართლა ჩემ გეგმებში არის, რომ აი იდეალური კონტენტი შევქმნათ და მაგას ჭირდება, ბევრი არ ჭირდება პრინციპში, ამ 2-3 სპონსორიც კი თუ გაიჩნდა, დამიჯერეთ, რომ შევძლებთ სტაბილურობის და კარგი კონტენტის შექმნას, იმას რაც მაგალითად ეხლა ვაკეთებთ, ამას კიდე რაღაც აზრი მიეცემა, განვითარდება ჩვენ შემოგთავაზებთ სხვადასხვა პროექტებს და მოკლედ რაღაც ჩავარდები თუ გვექნება ხოლმე, არიფიქროთ რომ დავანებეთ, შევეშვით და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, ამ ვიდეოს ქვევით დატოვეთ კითხვები, ასე ვთქვათ, რაღაც თემები და ჩვენ აუცილებლად ლაიქებზე თუ ავა, ბევრზე შემოგთავაზებთ მეორე ესეთ ვიდეოს და გავაგზავნოთ ხოლმე ესეთ სტილის ვიდეოების გადაღებას, მე შეიძლება რავი ვიღაც სტუმარიც მოვიწვიოთ, მაგ ტვინში 1-2 პერსონაჟი ვისაც მოვიწვევთ, ნუ ავტოთემიდან რა თქმა უნდა, და საინტერესოდ გავისაუბრებთ სხვადასხვა ავტომობილებზე. რავი ბოლოს რამდენი დაგვრჩა, აბა მითხარი, ჩავეტიოთ. ხო, ბოლოს რავი, ალბათ ყველასგან, მანუ BMW-შნიკი ვარ, BMW-შნიკი არ ვარ, მე ვარ გერმანული ავტო წარმოების მოყვარული, BMW-ც ვიცი რაც არის, Mercedes-იც, Audi-ც მიყვარს სამივე ერთდროულად. ეხლა Mercedes-ი მყავს, BMW-ი წყოლია და ამ თემებს მე კიდე მოდი შემდეგ და შემდეგ ვიდეოებში გავაგრძელოთ. ეხლა დაგემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.